იზრდება შემოთავაზე. მელი მოგონებების აღნიშნული. სულაც დევანდელი დღე ჩვენ თვილად გაგვახსენდება სულ ყველაფერი და მოდი გაუმარჯოს. ჩვენ თვილ მოგონებებს გაუმარჯოს. სოსო ჩვენ გვერდზე ყავს, თვილად მოვიგონებთ ყოველთვის. ჩვენ ოთარიკა ჩამოვიდა თბილისიდან, თვილად გავიხსენებთ სულ ყველაფერს. დათო და ჩემი შმაგო გვერდზე ყავს. ვილას მოვიგონებ და მოდი ამ თვილ მოგონებებს გავუმარჯოს რა. ჩვენ უამისოდ არ ვარგივა ამ მოგონებების გარეშე. გიორგავით. მოდი თვილ მოგონებებს. ანუ იძალო ყოფილი. ამ ჩემს შემოსულ. ეხლა დაუკრატი რა. გავუმარჯო. აბა. აბა.